სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. აღსარების დროს ჩვენ ხშირად გვაქვს საუბრები ლოცვის შესახებ. თავზედ გვიჭირს ლოცვა. ელემენტარული დილას-აღამოს ლოცვები, რომელიც თავზედ მნიშვნელოვანია და აუცილებელი ყოველი ჩვენთაგანისათვის. კიდევ ერთხელ უნდა გავითავისოთ, რომ ლოცვა ეს არის საუბარი ღმერთთან. თუ ჩვენ ქრისტიანები გვეწოდება, მორწმუნე ადამიანები გვეწოდება, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ უპირველეს ყოვლისა ღმერთს უნდა მივმართავდეთ. და ლოცვა სწორედ ეს არის საუბარი ღმერთთან. თუ გვინდა ჩვენ რომ ჩვენ სულს რაიმე ვარგოთ, პირველ რიგში სწორედ ღმერთს ეს უნდა ვთხოვოთ, რომ ჩვენი სულისათვის სასარგებლო რამ მოგმაგლოს. პირველ რიგში ცხოვრება, გადარჩენა, ამიწიერი ცხოვრების ისე გავლა დაუზიანებლად სულისა. და ყველა იმ განსასწრების მადლობით მიღება, რომელსაც ღმერთი უშვებს ჩვენ თავზე. თუ ლოცვის გარეშეა ადამიანი, ის ჩავთვალოთ ასე, რომ არის ღმერთს დაშორებული და ეშმაკის განსაკუთრებულ ზეგავლენას განიცდის. სწორედ ამიტომ ხდება ხოლმე, რომ ჩვენს ირგვლივ არის ამდენი ეშმაკეული ადამიანი. როცა ლოცვა არ იცის ადამიანმა, არ იცის ღმერთის სასუების შესახებ, სწორედ ამიტომ ხდება იგი ეშმაკის ჯურჯელი. ჩვენ გვახსოვს, რომ სულ ცოტა ხნის წინ ერთი ადამიანი ასე ამბობდა, რომ ტაძარს რომ დავინახავ, ცუდად ხვდებიო. ამიტომ ისეთ სახლს ვეწეფო, სადაც არ იქნება ახლოში ტაძარი, რომ ვერ დავინახო ტაძარიო. აი აქამდე იყო მისული ამ ადამიანის ცნობიერება. იმდენად იყო დაპატრონებული და არის დაპატრონებული ეშმაკი მის სულს, მის ცნობიერებას, მის გონებას, რომ ტაძრის დანახვა უჭირს. მეტნაკლებად ასე შეიძლება დაემართოს ყველა იმ ადამიანს, რომელიც ლოცვას მოწყდება. ლოცვას მომწყდარ ადამიანს უჭირს ტაძარში მოსვლაც, ეზარება, ერიდება. თუ რაღაც განსაკუთრებული შემთხვევაა ისეთი, რომლის გამოც ვერ მოდის ეკლესიაში და ვეღარ ეზიარება, საერთოდ ტაძარს წყდება წოლობით. და ასე მოუმზადებელი შემდეგ წარსდგება ღვთის წინაშე. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ყველას გველის ღვთის სამსჯავრო, რომელზედაც პასუხს ვაგებთ ჩვენი მიწიერი ცხოვრების გამო. კი ბატონო, თითოეული ჩვენთაგანი ვართ ცოდვილები. ყოველ ჟამს ცოდავთ, სიტყვით, საქმით თუ გონებით. ლოცვა არის ის იარაღი, რომელიც გვიცავს ჩვენ ცოდვისაგან. ღირსი მამა იოანე კოლოვი ამბობდა, როდესაც ადამიანი ლოცულობს, გავს იმ ადამიანს, რომელიც ხეზე არის ასული და იქიდან ხედავს ყვირალ მგლებსო. მგლები ამაოდ ცდილობენ რაიმე ავნონ მას. უტევენ, მაგრამ ვერაფერს აკლებენ. ასეა ადამიანიცო, რომელიც ლოცულობს, დაცულია ყოველგვარი მტაცებლისაგან. იგულისხმება სულიერი მტაცებლები და თქმა უნდა ეშმაკი. თქვენ წარმოიდგინეთ თუნდაც თქვენი თავი, როცა გულისხმიერად ლოცულობთ, გულწრფელად ლოცულობთ, მაშინ
აზრებსაც კი აღარ უშვებთ გონებაში ისეც, რომელიც წოდვაში ჩაგარდათ. მით უმეტეს საქმეს არ ჩაიდეთ. როცა ლოცულობთ, როცა ლოცვას წყდებით, თქვენი გონებაც, სულიც გამზადებულია იმისათვის, რომ ეშმაკი მიიღოს და მისი მანქანება და მისი აზრები და შემდეგ ეს ქმედებაში აისახოს. ამიტომ ჩავეჭიდოთ ლოცვას და მარადის ჩვენთან იყოს სახელი ქრისტესი, სახელი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა და წმინდანებისა, რომელთაც მოუხმობთ ჩვენ დასახმარებლად. და მოусმინოთ წმინდა მამებს, რას ამბობენ ლოცვის შესახებ. ლოცვისას პირჯვარი გადაიწერე. ეშმაკი ძრწის ჯვრის წინაშე, ვერ იტანს მის ძალას. ჯვრის სიძლიერისაგან, როგორც ცეცხლისაგან, ისე იწვის. ძველი ქრისტიანები ყველა საქმის წინ პირჯვარს იწერდნენ. ყველა საქმეში, განსაკუთრებით კი ლოცვაში, სულიერი ხელმძღვანელია აუცილებელი, რათა ადამიანი ხიბლში არ ჩავარდეს და მადლის ნაცვლად ანგელოზის სახით ბოროტი სული არ შეიწყნაროს. წიგნებით ფილოსოფოსობას ჯობს მლოცველი იყო. უმჯობესია სულით ღარიბი იყო და ცათა სასუფეველი დაიმკვიდრო, უფალი ბრძანებს ნეტარიყვნენ გლახაკნის სულით, არამედ თუ მათი არ სასუფეველი ცათაი. სულის სიღარიბა ნიშნავს გონების სიმარტივეს, სასუფეველისათვის, ღვთის გამუდმებით ხსოვნისათვის. ვინც მუდამ ლოცულობს, ღმერთი მას უბოძებს უდიდეს სიმდიდრეს, თავისი საუნჯისაგან. როცა მე სასულიერო აკადემიის სტუდენტი ვიყავი, მოგვითხრობს ეპისკოპოსი თეოფანე. ჩვენ სამნი კიევო-პეჩორის ლავრაში მუდამ მონოზონ პართენის სანახავად გავეშურეთ. გსურდა მისგან სასარგებლო სიტყვა მოგვესმინა. მან გითხრა: თქვენ ნასწავლი ბერები ხართ, ბევრი წესი და კანონი იცით, მაგრამ არ იცით ერთი წესი, რომელიც ჩვენ განსაკუთრებით გვჭირდება. გონება და გული ღმრთისაკენ უნდა მიმართოთ. მე ბავშვობიდან ასე ვაკეთებდი და ახლა სულიერ სიმშვიდეს ვგრძნობ. ჩვენც ასე უნდა მოვიქცეთ. ლოცვისათვის ყველაფერი უნდა გავიღოთ. რადგანაც უმჯობესია ილოცო, ვიდრე დრო ტყუილად ფლანგო. თუ ვინმე ლოცვაში მოხსენიება გთხოვა, ილოცე მისთვის. უფალი მოგრძალებით შესცქერის სიყვარულით ლოცვას, ჩვენს გამბედაობას. ილოცე მიცვალებულისათვის, როცა ისინი სასუფეველს დაიმკვიდრებენ, შენთვის ილოცებენ. გარდაცვლილი ადამიანი ცოცხალი არსებაა, არა არს ღმერთი მკვდართა, არამედ ცოცხალთა. თუ იგი ცოდვებით აღესრულა, არ შეუძლია მისი მარწუხებისაგან თავი დაიხსნას და ცოცხალი ადამიანების განსაკუთრებითი ქრისტეს საზლოს ეკლესიის ლოცვას საჭიროებს, ასე რომ გულწრფელად ვილოცოთ მისვალებულთათვის. ეს უფრო დიდი სიკეთეა, ვიდრე ცოცხლისათვის ლოცვა. ავადმყოფობისა და დაღლილობის მიზეზით ერთ დღესაც ნუ გამოტოვებ ლოცვებს. ილოცე სანამ სუნთქვა შეგიძლია. დილისა და საღამოს ლოცვების წინ მიეჩვი, რამდენიმე წუთს მდუმარედ და ყურადღებით დადგე. გონება მოიკრიბო, შენ თავს ჩაუღრმავდე. ეს რამდენიმე წუთი ბევრ რამეს გასწავლის. ის მოგეხმარება, რომ საკუთარი ნება დაუტევო, მუდმივი ლოცვა გააძლიერო და სულიწმინდის მადლი მოიხვეჭო. ღმერთს მუდამ სხვისი სიტყვებით ნუ ვესაუბრებით. ყოველთვის ბავშვები ნუ ვიქნებით. რწმენასა და იმედში ღმერთს ჩვენი გონებაც დავანახოთ. უფლისათვის მეტად საამოა ჩვენი ჩურჩული. მორწმუნე მოსიყვარულე და მადლიერი გულიდან ამოსული. ანუ შეიძლება რომ ჩვენი სიტყვებითაც მივმართოთ ღმერთს.
ყოფითი ჩვეულებრივი საუბრებისას გულში ლოცვა უნდა გქონდეს და გვახსოვდეს, რომ ჩვენი ზეციური მამა ახლოსაა და ყველაფერს ხედავს. ნურასდროს დაგავიწყდება, რომ ღმერთი ყველგანაა. ლოცვის გარეშე ადამიანი კი არა ცოცხლობს, არამედ კვდება, თუმცა ამას თავად ვერ აცნობიერებს. ლოცვისას იჩქარებთ. ყველა სიტყვა წმინდა და უზარმაზარი შემოქმედებითი ძალა აქვს. თითოეული სიტყვა ღმერთთან გვაახლოვებს. ჩვენ კი ლოცვის სიტყვებით ცარიელ სიტყვებად ვაქციეთ და ღმერთს დავშორდით. ლოცვისას წესად იქონიე. უმჯობესია ხუთი სიტყვა თქვა გულით ვიდრე უამრავი ემით. როცა ამჩნევ, რომ გული გაგიცივდა და უხალისოდ ლოცულობ, გაჩერდი, გაათბე შენი გული, ცოცხალი მაგალითებით. წარმოიდგინე ერთის მხრივ საკუთარი უმწეობა, სულიერი სიღარიბე და სიბრმავე, ხოლო მეორეს მხრივ ღვთის უგსაზღვრო, ყოველდღიური წყალობა შენთვის და მთელი კაცობრიობისათვის. უფალი ბრძანებს, რომ იგი კართან დგას და აკაკუნებს. ეს ნიშნავს, რომ მაცხოვარი მუდმივად ჩვენი გულის კართანაა, რომელიც მისთვის ცოდვებით და ვნებებით არის დახშული. თქვენ ილოცეთ, ის კი თქვენს გულთან დგას და ყოველ მის მოძრაობასა და გრძნობას აკვირდება. ეცადეთ მუდმივად ილოცოთ, უფალს შევევედროთ, უფალო იესო ქრისტე ძეო ღმრთისაო შემიწყალე მეცოდვილი. ილოცეთ სახლში, ტაძარში, სამსახურში, გზაში, როცა ზიხართ ან წევხართ. ილოცეთ მოკრძალებით, სინანულით, უბრალოებით. ეცდებით გულში ძალდატანებით რაიმე განსაკუთრებული გრძნობები გამოიწვიოთ. იესოს ლოცვა მოკლეა და ამის გამო მოსახერხებელი. იესოს ლოცვა თავარი ყველაზე მნიშვნელოვანი ლოცვაა. წმინდა მამები ამბობენ, რომ ეს არის სახარება გადმოცემული 8 სიტყვაში. ღმერთი ყოველთვის უნდა გახსოვდეს. ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას, გულში თუნდაც ძალიან მოკლედ, უბრალოდ. ღმერთს შესთხოვე, უფალო შემიწყალე, უფალო შემიწყალე. სადილამდე იესოს ლოცვა თქვი, სადილის შემდეგ კი დაუმატებ მეოხებითა ღმრთის მშობელისათა შემიწყალე მე. ანუ თუ იმ ლოცვას, რომელსაც ჩვენ საზრდელის მიღების წინ ვამბობთ და შემდეგ სამადლობელს ვერ ვამბობთ მიზეზთა გამო, ეს ხო მოსახერხებელია, რომ იესოს ლოცვა თქვა და ჯვარი გადავსახოთ საზრდელს. ასე გავაკეთოთ. გულში მუდმივი ლოცვის დასამკვიდრებლად საჭიროა, რომ მლოცველმა ზედმეტად არ ილაპარაკოს, ზედმეტად არ იღელოს, ის კი არ გააკეთოს, რაც სურს, არამედ ღმრთის ნება აღასრულოს. რაც უფრო მეტად ჩაეჭიდება ადამიანი იესოს ლოცვას, ეშმაკს მით უფრო მეტად გაამწარებს, რადგან ის იესოს სახელს ვერ იტანს. მტერი თქვენს წინააღმდეგ აღდგება, თქვენ მის წინააღმდეგ. დაუთმობთ, როცა წინააღმდეგობას გაუწევთ, ის გაგეცლებათ. ოღონდ პრინციპულობა უნდა გამოიჩინოთ, გულმოდგინეთ, იღვაწოთ, მაგრამ იფიქრებთ, რომ ღვთის ნების გარეშე წარმატებას მიაღწევთ. ამიტომ ხშირად უფალს შეწევნას თხოვეთ. ვინც ლოცვას მიჩვეულია, ვისაც ლოცვა სუნთქვასავით სჭირდება, მას სულიწმინდის მადლი იცავს და სატანისა არ ეშინია. ასეთი ადამიანები გრძნობენ, რომ უფალი ყოველთვის მათთანაა, იფარავს და მტრისაგან იხსნის. თქვენს ყოველთვის ღვთისაგან ისწრაფობთ და მიხვდებით, თუ რას გულისხმობს ეკლესიის საგალობელი. ღმერთო შემეწიე მე, შემწედამ ხსნელი ხარი შენ, უფალო ხოვნი. ფსალმუნთა წიგნი. ადამიანი ლოცვის მეშვეობით კეთილ ჩვევებს იძენს, სათნოებებს სწავლობს. ღვთის მადლის შემწეობით ვეცადოთ საკუთარ თავს ჩაუღრმავდეთ. იესოს ლოცვა ვისწავლოთ.
მაცხოვარი ამბობს, რომ ცათა სასუფეველი იიძულების და ჩვენც უნდა ვეცადოთ, რომ ლოცვითი განწყობა მოვიხვეჭოთ. ისე როგორც ეფრემ ასურის ლოცვა გვასწავლის. სული სიწმინდისა, სიმგავლისა, მოთმინებისა და სიყვარულისა მომადლემე მონასა შენსა. ჩვენ სწორედ ეს გვაკლია. ამიტომაც ხშირად ვეზიაროთ. ამ სათნოებების მოსახვეჭად თავს ძალა დავატანოთ. ზიარების შემდეგ აუცილებელია იესოს ლოცვა, რათა ღვთის მადლი არ დავკარგოთ. წიგნების კითხვას თუნდაც დამოძღვრითი შინაარსის იყოს, მაინც ლოცვას ჯობს. ადამიანებთან ამაო საუბარზე, რომ აღარაფერი ვთქვათ, ამ საუბრებს სხვების განკითხვამდე მივყავართ. ვინც სულიერი ცხოვრებით ცხოვრობს, გულის თვალებით ხედავს, რაოდენ მზაკრულად მოქმედებს ეშმაკი. როგორ ხელმძღვანელობენ ანგელოზები, როგორ უშვებს ღმერთი განსაცდელს და როგორ გვანუგეშებს. ამიტომ ის განსაცდელებიც, რომელიც გვეძლევა, მადლობით მივიღოთ, რადგანაც ეს განსაცდელები ჩვენ გვაფრთხილებენ, რომ რაღაცას ისე არ ვაკეთებთ, როგორც საჭიროა, ამიტომ ჩვენც გონებას მოუხმოთ, დავფიქრდეთ, გამოვასწოროთ ის, რასაც არასწორად ვაკეთებდით. და რასაც ჩვენ ვითხოვთ ლოცვაში თუ არ სრულდება, ამაზედაც დავფიქრდეთ, რატომ არ სრულდება. ან გულისხმიერებით არ ვლოცულობთ, ან კი ის, რასაც ვითხოვთ, არ გვეკუთვნის და ან არ არის სწორი, რომ ვითხოვთ. ყველაფერზე დავფიქრდეთ, რას ვსაუბრობთ ადამიანებთან და რას ვთხოვთ ღმერთს ლოცვაში. ღმერთმა დაგლოცოთ და გამოდით.